Улумбос монастыри შიდა ქართლში, ხაშურის ჩრდილოეთით 13 კილომეტრში, მდინარე ჭირათხეულას ერთ-ერთი მარჯვენა შენაკადის ხეობაში მდებარეობს. Матианеში არაფერია თქმული მონასტრის დაარსების შესახებ, თუმცა ვახუშტი ბატონიშვილს ულუმბოს მონასტრის დამაარსებლად 13 ასურელ მამათაგან ერთ-ერთი მიქაელ ულუმბოელი მიაჩნია. Ვახუშტი ბატონიშვილი, ისევე როგორც მიხეილ საბანინი, ულუმბოს ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიის დამაარსებლად მიქაელ ულუმბოელს მიიჩნევენ. Ეს წმინდა მამა ერთ-ერთი 13 ასრულ მამათაგანია, რომელიც საქართველოში მე-6 საუკუნის მეორე ნახევარში ჩამოვიდა ქრისტიანობის საქადაგებლად. Ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით მიქაელ ულუმბოელი ამავე ტაძარშია დაკრძალული, თუმცა მისი საფლავის ზუსტი ადგილმდებარეობა უცნობია. Ცნობები ულუმბოს შესახებ მოცემულია ამირეჯიბთა სიგელში, რომელიც იძლევა ძეგლის ისტორიული ცხოვრების სურათს მე-14-მე-15 საუკუნეთა მანძილზე. Сигелис მეოთხე პუნქტში მოთხრობილია მე-13 საუკუნის ამბავი ქართველთა ერთ-ერთი გამარჯვება ჯალალედინთან. Ბრძოლის დროს ამირეჯიბს ხელთუგდია მოწინააღმდეგის სეფედროშა და იგი ულუმბოს ღვთისმშობლის ხატისათვის შეუწირავს. Ჩანს, რომ მე-13 საუკუნეში ულუმბოს ეკლესია უკვე არსებობდა და მისთვის საუკეთესო რელიქვიებსაც არიშურებდნენ. Улумбос ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიაში არაერთი მნიშვნელოვანი ეპიგრაფიკული ძეგლია შემორჩენილი, მათ შორისაა ეს შვიდსტრიქონიანი ხუთსურათ შესრულებული წარწერა, რომელშიც აღწერილია მეფე გიორგის მოღვაწეობა. Ამ შემთხვევაში უნდა იგულისხმებოდეს მეფე გიორგი პირველი. მე-6 საუკუნეში აქ სოფელ ულუმბოსთან ახლოს მდინარე ალისყალთან მონასტერი დააარსა 13 ასურელ მამათაგან ერთ-ერთმა მიქაელმა, რომელიც აქვეა დაკრძალული. Საუბედურო ამჟამად ღირსიმამის საფლავის ადგილსამყოფელი უცნობია. ისტორიული წყაროებიდან ცნობილია, რომ ღირსმა მიქაელ ულუმბოელმა, რომელიც დაუღალავად ქადაგებდა ქრისტიანობას არამარტო ქართველთა შორის, კერძოდ ზემო ქართლში, არამედ ოსეთშიც, სოფელ ულუმბოს მახლობლად 3 ეკლესია ააგო. Монастырь დამაარსებლის საბოლოო განსასვენებელი სავარაუდოდ ულუმბოს ზედა ეკლესიის ტერიტორიაზე უნდა იყოს. Მე-6 საუკუნის მეორე ნახევარში საქართველოში ქრისტიანობის საქადაგებლად 13 ასურელი მამა ჩამოვიდა. იოანეს ზედაზნელის წინამძღვრობით ისინი თავდაპირველად ზედაზნის მთაზე დასახლდნენ, ხოლო მოგვიანებით საქართველოს სხვადასხვა კუთხეში გადავიდნენ სარწმუნოების განმტკიცების მიზნით. მათგან ერთ-ერთმა მიქაელ ულუმბოელმა სამოღვაწეოდ ეს ადგილი აირჩია და სწორედ აქ ულუმბოში დააარსა მონასტერი. Аташуида 95 წელს ირანის შაჰი აღა მაჰმადხანი 95000-იანი ლაშქრით საქართველოს დედაქალაქისკენ გამოემართა. ერეკლე მეორემ მხოლოდ 5000 მეომრის შეკრება მოახერხა. ჯარის სიმცირის მიუხედავად პატარა კახმა გადამწყვეტი ბრძოლა თბილისთან კრწანისის ველზე გაუმართა მტერს და ენერგიული შეტევით მტრის მოწინავე რაზმი გაანადგურეს. Ამ დამარცხებამ გული გაუტეხა აღა მაჰმადხანს და უკან გაბრუნება საპირებდა, როცა მოღალატეებმა ქართველთა ჯარის სიმცირე ამცნეს. ქართველების თავდაუზოგავი ბრძოლის მიუხედავად მტრის სიჭარბემ თავისი გაიტანა და საბოლოოდ ქართველები დამარცხდნენ. გამარჯვებული აღა მაჰმადხანი თბილისში შეიჭრა, დაარბია დედაქალაქი, გადაწვა ეკლესიები. Иранის მბრძანებელმა თბილისიდან მარბიელი რაზმები ქართლს შეუსია. Машин გადაუწვა ულუმბოს მამათა მონასტერიც. Კრწანისის ბრძოლის შემდეგ ისევ გაძლიერდა დაღესტნელ ფეოდალთა შემოსევები, რამაც გამოიწვია გლეხთა აყრა გაქცევა. Სწორედ ამ დროს დაიცალა სოფელი ულუმბოც. Მოგვიანებით მე-19 საუკუნეში საცხერიდან გადმოსულა 10-20 ოჯახი და დასახლებულა ნასოფლარ ულუმბოს ტერიტორიაზე, სადაც მაშინ მიუვალი ტყე იყო. Სწორედ ასეთ ვითარებაში გაწყდა მეხციერების ჯაჭვი ხალხის ცნობიერებაში და დაიკარგა ღირსი მამის მიქაელ ულუმბოელის საფლავის ზუსტი ადგილსამყოფელი.
წმინდა მიქაელ ულუმბოელის მიერ აგებულ ეკლესიას ჩვენამდე არ მოუწევია, თუმცა ამ ეკლესიის ნატაძრალზე დღეს უკვე ეს ახალი ტაძარი აიგო. ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით, ამავე ტერიტორიაზე უნდა იყოს დაკრძალული მონასტრის დამაარსებელი წმინდა მიქაელ ულუმბოელი, თუმცა მისი საბოლოო განსასვენებელის ზუსტი მდებარეობა უცნობია. Ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ეკლესია 1861 წელს ალექსი კევლიშვილს აუგია აქ არსებული ულუმბოს მონასტრის ადგილზე. მიქაელ ულუმბოელის მიერ დაარსებული მონასტერი მრავალჯერ დანგრეულა. Ისტორიული წყაროების მიხედვით ტაძარი მე-14 საუკუნეში თემურლენგის ლაშქარს დაუნგრევია. მოგვიანებით ამ ადგილის მფლობელს ქუცნა ამირეჯიბს აღუდგენია სამნავიანი ბაზილიკა. მე-18 საუკუნის პირველ ნახევარში ულუმბოს მონასტერი ისევ მოქმედი იყო. მე-19 საუკუნეში კი უკვე დაზიანებული მონასტრის ნაგებობები, რომლის კედლებზე შემორჩენილი იყო ქუცნა ამირეჯიბისა და მისი ოჯახის პორტრეტები, ისევ დაუნგრევიათ და მის საძირკველზე ახლანდელი ერთნავიანი ბაზილიკა აუგიათ. ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით, ულუმბოს ღვთისმშობლის ეკლესია თავდაპირველად გაცილებით დიდი ზომის 24 მეტრის სიგრძის ყოფილა. თუმცა დროთა განმავლობაში მტერთა არაერთი შემოსევისას მრავალჯერ დაზიანებულა და აუხრებულა ეს ეკლესია. შესაბამისად დროთა განმავლობაში მრავალჯერ მომხდარა მისი აღდგენა და განახლება. დღეისათვის ულუმბოს ღვთისმშობლის ეკლესია შეცვლილი სახით არის ჩვენამდე მოღწეული, თუმცა ტაძრის საძირკველში დღემდეა შემორჩენილი მე-6 საუკუნის ნატაძრალის ნაშთები, მათ შორის აი ეს თაღოვანი ნაწილი. მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში ულუმბოს ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ეკლესია ამოქმედდა. აქ განუწესებიათ ვინმე რუსი მღვდელი, რომელსაც ტაძართან აუშენებია საცხოვრებელი სახლი. ეს სახლი დღესაც დგას მონასტრის ეზოში. როცა რევოლუციის შემდეგ მღვდელი გაუგდიათ, ამ სახლში სოფლის სკოლა ფუნქციონირებდა. Улумбос ღვთისმშობლის ეკლესიის სამხრეთ შესასვლელის თავზე ამ ადგილას არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეპიგრაფიკული ძეგლი. ეს არის 4-სტრიქონიანი მხედრულად შესრულებული წარწერა, რომელიც გვამცნობს, რომ 1871 წელს არქიეპისკოპოს ევსევის მიერ აქ ხელდასმულ იქნა მღვდლად ალექსი კევლიევი. სწორედ ალექსი კევლიევმა 1871 წელს დაიწყო ამ ტაძრის აშენება. Улумбос მონასტერში ღვთისმსახურება საბჭოთა პერიოდში შეწყვეტილი იყო. მას შემდეგ, რაც ურბნისისა და რუისის ეპარქიაში მეუფე იობი მობრძანდა, მონასტერში ღვთისმსახურება აღსდგა. მონასტერში ბევრი რამ სასიკეთოდ შეიცვალა. წმინდა მიქაელ ულუმბოელის სახელობის უძველესი ტაძრის გვერდით აშენდა წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი.